ფოთში დევნილი ოჯახებისთვის ფარული კენჭისყრით ბინები განაწილდა ქალაქში იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისთვის 7 ხუთსართულიანი კორპუსი აშენდა, სადაც ბინა 280 დევნილმა ოჯახმა მიიღო. საცხოვრებელი ფართი დაკმაყოფილების თაობაზე განცხადება სულ 2288 დევნილ ოჯახს ჰქონდა შევსებული. გრძელვადიანი განსახლების კრიტერიუმები შესაბამისად კომისიამ 280 ოჯახი შეარჩია. ფარული კენჭისყრის საშუალებით გამოვლინდა კონკრეტულად რომელ კორპუსსა და ბინაში განაწილდებიან იძულებით გადაადგილებული ოჯახები. Ქალაქ ფოთში განაწილდა 280 ბინა, რომელიც გადაეცა დევნილ ოჯახებს გრძელვადიანი საცხოვრებელი პირობების მიხედვით. Სულ შემოვიდა 2288 განაცხადი. აქედან კრიტერიუმების მიხედვით შეირჩა 280 ოჯახი. დღეს ტარდება კენჭისყრა ბინებზე, სართულების მიხედვით, რომელ ბინას მიიღებს რომელი დევნილი ოჯახი.